სოფელ ეცერში, აი ამ სახლში ცხოვრობს ოჯახი ოთხი მცირეწლოვანი შვილით. ეს სახლი გახლავთ სასწრაფოდ სადემონტაჟო, აკათენებული ყოველი ღამე. შეიცავს იმ საფრთხეს, რომ ქარის დროს, წვიმის დროს საერთოდ ჩამოიქცეს ეს სახურავი და შეიწიროს ჩვენი მოქალაქის სიცოცხლე. მინდვრის ყვავილები გია ხარჩილავასთვის. რა ვიცი, რა შენს გემიცემი ის ის რომ არ ყოფილიყო დღემდე ღია ცის ქვეშ ვიცხოვრებდი. ის რომ არ ყოფილიყო ჩემი შვილები ისევ ზღვის კარზე დააკაკუნებდნენ. ის რომ არ ყოფილიყო იმედიც აღარ მექნებოდა. მან მოусმინა ჩემ ტკივილს, ჩემი გაჭირვება გულთან მიიტანა და მითხრა: არ ინერვიულო, სახლს აგიშენებთ. და დაიწყო. აგური აგურზე დაიდო. მისი გარდაცვალება რომ გავიგე, სუნთქვა შემეკრა. არ ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა. პატივისცემა როგორ უნდა გამომეხატა. 100 ლარი ვიშოვე. მინდვრის ყვავილები ვიყიდე. მივედი და მერიის წინ დავალაგე. ჩემი ბავშვების სახელს, ჩემი ოჯახის სახელით ყვავილი დავდე ამ გემობის წინ, იმიტომ რომ იმ კაცს ის თვითონ ცალი ყვავილი კი არა, ბევრი რაღაცა ხვდება და ხალხი გაოცებით მიყურებდა. მინდოდა მეყვირა. ხო, გია ხარჩილავა მხოლოდ მერი კი არა, პირველ რიგში ადამიანი იყო. ადამიანი, რომელიც სხვის ტკივილს საკუთარივით გრძნობდა. ეს ოჯახი მიიღებს ახალ კაპიტალურ შენობას, რომელიც დაიდგმება მათსავე კარ-მიდამოში. და რა თქმა უნდა, ჩვენ ისევ და ისევ ვაგრძელებთ გიას გზას. სამწუხაროდ ძალიან ბევრი დაზიანებული სახლია, ძალიან ბევრ ადამიანს ესაჭიროება დახმარება. ჩვენ რაც შეგვიძლია და როგორც ვწდებით ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარე, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ბევრი ოჯახი მოვიცვათ და ბევრ ოჯახს შევუქმნათ საცხოვრებელი გარემო, ნორმალური საცხოვრებელი გარემო, სადაც ისინი შეძლებენ უსაფრთხო თუნდაც ცხოვრებას და იქნებიან კარგ გარემოში. მსგავსი ტიპის პროექტები, რა თქმა უნდა, გაგრძელდება წალენჯიხაში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბიუჯეტის, ასე ვთქვათ, რაოდენობიდან გამომდინარე, შევეცადოთ, რომ მაქსიმალურად კიდევ ხელი შევუწყოთ მსგავსი ტიპის პროექტების უფრო მეტად განვითარებას. ამ ეტაპისთვის დაახლოებით არის 45,000 ლარის ფარგლებში დახარჯული აი ამ სახლზე. არის ორი საძინებელი, სველი წერტილი, მისაღები და რა თქმა უნდა მოწყობილი თავიდან ბოლომდე შეგნიდან, ანუ გარემონტებულ მდგომარეობაში ბარდება. ეწერი ქარდავების ოჯახი კიდევ ერთი ლამაზი სახლი შეემატა ამ სოფელს და ძალიან ბედნიერები არიან ეს ადამიანებიც, მისი ოჯახი. ძალიან რთულ მდგომარეობაში ცხოვრობდნენ, საკმაოდ ცუდი საცხოვრებელი პირობები ჰქონდათ და მერიამ გადაწყვიტა, რომ აეშენებინა სახლი, სადაც მაქსიმალურად კარგად იგრძნობდნენ თავს, კომფორტულად, მრავალრიცხოვანი ოჯახია და ეს ფანტასტიკური პატარა სახლი, დარწმუნებული ვარ, რომ მათ ძალიან წაადგებათ მათ ოჯახს და ექნებათ, რაც მთავარია, უსაფრთხო და კომფორტული გარემო. მცირე დეტალები არის დასასრულებელი ამ ბინაში. ვამაყობთ იმით, რომ აი ეს სახლები ძალიან მნიშვნელოვანია წალენჯიხელი მოსახლეობისთვის. ორი დღე მაქვს ბატონო დარჩენილი, რო დამთავრდეს, ბავშვები რო შემეყვანო და ჩემი შვილებისთვის, ჩემი ოჯახისთვის იმ კაცმა მოინდომა თავის ჯგუფთან ერთად და მადლობა ბატონ გიას და ბატონ გიას ჯგუფს. ღმერთმა ნათელში გვიმყოფოს ის ვაჟკაცი.